უსიყვარულოდ მზიარ სუფევ ცის კამარაზე სიო არ დაქრის დღე არ გრთებავ სასიხარულოდ უსიყვარულოდ არ არსებობს არც სილამაზე არც უკდავება არ არსებობს უსიყვარულოდ მაგრამ სულ სხვა სიყვარული უკანასკნელი როგორც ყვავილი შემოდგომის ხშირად პირველს ჯობს იგი არ უხმობს ქარიშხლიან უმიზნობ ნებებს არც ყმაწვილურჟინს არც ველურხმებს იგი არ უხმობს ორთავეს გადახე გრძელებთ გრძელებთ ქალბატონ თამარს ვატრი გრძელებთ გულიკოს ვატრი გრძელებთ გიერას და ასე შემდეგ ყველას გვიხარია ერთი მეორის დანახვა მე ნამდვილად ესე ვარ რომ ერთი მეორეს ქუჩაში იქნება თაკი იქნება გიხარია ყოველთვის თუნებას მომცეთ მე თქვენზე უმცროსი თუმცა ახალგაზრდა მეც აღარა ვარ მაგრამ თქვენზე უმცროსი ვარ მაინც და უბრალოდ ასეთი რჩევით მომმართა კარგზე იფიქრეთ რა გაქვთ იმაზე იფიქრეთ და ბედნიერები იყავით მადლობა აი ეს ვერთმა კარგად მადლობა ციცოცხლო ჩაკრება ახლა აბა თავი თავი სტუდენტობის დროს ბავშვები ბევრს ცდილობდნენ რომ ესწავლებინათ ჩემთვის მაგრამ ვერ მასწავლა მასწავლეს და მოიტანა ელენემ სანთლები მერე სანთლების შემდეგ გადავედით რაღაც ისახ დავხაზეთ პურცელი რომ შეხებით შემძლებოდა ამ ხაზების გამოცნობა კარგი გოგოა ელენე რა ჩემი ჯიგარია ელენე ქრისენს აქვს თავისი საქმიანობის გრაფიკი ევრითმია ეს გახლავთ როგორ გითხრათ თქვათ აზრების და გრძნობების გამოხატვა ფიზიკური მოძრაობით მუსიკის საათი სადაც გარდა თქვა თავისთავად ესთეტიკური სიამოვნების მიღებისა ხანდაზმულები თვითონ ერთვებიან ურიგდება ტექსტები თქვა და რაც მეუბნებიათ თვითონ ცდილობენ თავიანთი ასე თქვა უნარების წარმოჩენას ფოტოშორტის დიდი ხანია უკვე ამ კარგ ადამიანებთან. კვირაში ერთხელ მოვდივარ, ეს არის დაახლოებით 45 წუთი, 9 საათი. გააჩნია თვითონ როგორი დამოკიდებულება აქვს იმ დღეს მუსიკისადმი. ფოტოშორტის ძალიან მელოდებია. ძალიან ბედნიერები ვართ ერთად. ვცდილობთ შევარჩიოთ ესეთი სიმღერები, რომლებიც მათ გაახსენებთ იმ კარგ დროს, იმ ახალგაზრდობას, რომელთაც ასე ამაყობენ დღემდე და რომელთაც ბედნიერები არიან. უცხოელი დონორები აფინანსებდნენ, მაგრამ მოხდა ისე, რომ გავიდნენ ქვეყნიდან და შესაბამისად ჩვენც დაფინანსება შეგვიწყდა, არა გვაქვს სახელმწიფომ რაღაც გარკვეული წილად ყურადღება მიაქცია ამ პრობლემას და დაფინანსდა დღის ცენტრები. თუმცა ეს დაფინანსება, უნდა გითხრათ, არის საკმაოდ მწირი. დღის ცენტრის ბენეფიციარები, მოსარგებლები მხოლოდ ისინი არიან, ვინც აკმაყოფილებენ ორ კრიტერიუმს, უნდა იყვნენ შშმოპოები, ანუ შესრულებული შესაძლებლობის მქონე პირები და კიდევ სიღარიბის სხვა სხვა. მიღებული არა ბავშვები არის მომავალი, ხომ? რა თქმა უნდა, ეს ასეა და ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ ხანდაზმულობა ასევე არის საზოგადოების მომავალი. ხანდაზმულებში ინვესტიცია არის ერთ-ერთი ყველაზე გონებრივი ინვესტიცია საზოგადოების მხრიდან, იმიტომ რომ ჩვენ ვაჩვენებთ ჩვენ შვილებს მაგალითს, როგორ უნდა მოექცეთ ხანდაზმულებს. რასაც გავაკეთებთ დღეს, იმას მივიღებთ ჩვენ ხოლმე.